გამოიკვლია, რომ ხელისუფლებამ 15 მილიონის ღირებულების ტენდერი გამოცდილების გარეშე და უკონკურენტოდ იმ ადამიანს მოაგებინა, ვინც მართოლ პარტიას 20,000 ლარი აჩუქა. დავით ჯიბლაძის კომპანიას სხვების დისკვალიფიკაციის ხარჯზე ოცნებამ ორ ტენდერში გაამარჯვებინა. დავით ჯიბლაძე 2014 წლიდან არის ქართული ოცნების შემოწირვალე. ბოლო შემოწირულობა განახორციელა 2017 წელს და 20,000 ლარი შეწირა. ეს 20,000 ლარიანი შემოწირულობა წინ უძღოდა უკონკურენტო ტენდერში გამარჯვებას. ანუ 2017 წლის 11 სექტემბერს შეწირა თანხა და 15 სექტემბერს გაფორმდა ხელშეკრულება, რომელშიც ამ კომპანიამ გამოიმარჯვა საერთოდ უკონკურენტოდ და თან იმ პერიოდში გამოცდილებაც არ ჰქონდა. ჯამში აქვს დაახლოებით 25 მილიონი ლარი მიღებული ამ ტენდერებში გამარჯვებით, ასევე 23 შემთხვევაში საერთოდ უკონკურენტოდ გამოიმარჯვა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ეთერში ბრუნდებით ზუსტად 8 საათზე.